მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate და გიბნით ახალი ვიდეოთი. დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ, როგორც ხედავთ, Clash Royale-ი და დღეს მეგობრებო, შეტევაში გვეყოლება საკმაოდ ბევრი ბანდიტი, იმედია, კაი ვიდეო გამოვიდა და მოგეწონებათ ჩვენი შეტევა, რომელიც უკვე გავაკეთეთ მე და ჩემმა კლანელმა King-მა. საკმაოდ ბევრი ვიწვალეთ და ბოლოს რაღაცა გამოგვივიდა და იმედია, მოგეწონებათ მეგობრებო. და იმედია იყოთ ამ ვიდეოს 1000 ლაიქზე და მალე გამოვა შემდეგი ვიდეოც და თუ ამოვარდა რეკლამა გთხოვთ რომ დააჭიროთ დამერწმუნებით რომ საკმაოდ იშვიათად ვარდება რეკლამა. Ну, მეგობრებო, თავიდან რასაც ვაკეთებთ ეს არის რომ უნდა ავიღოთ ტაუერები, ანუ King Towers არ ვეხებით და დანარჩენ ტაუერებს ვიღებთ და გვაქვთ კოლექტორებს, კოლექტორების შემდეგ უკვე კი დავიწყებთ ბანდიტების გამრავლებას. როგორც ხედავთ, ვიღებთ უკვე ცალ ტაუერი, ავიღეთ უკვე და ცალი ტაუერიც აგვიღო ჩვენმა მეგობარმა King-მა. ნახოთ უკვე უნდა ავიღოთ მეორე ტაუერიც და იმედია ამასაც მალე ავიღებთ, რა თქმა უნდა. და ნახოთ რა იქნება მეგობრებო. ცოტა გააკლია მის ტაუერს რომ ავიღოთ მეორე ტაუერიც და შემდეგში უკვე დავიწყებთ თავარ ტაუერზე გადასვლას, ანუ ბანდიტებს გამომრავლებთ და რა თქმა უნდა შეუტევენ თავარ ტაუერს. ამ შემთხვევაში უკვე შევანელებთ, როდესაც დაიწყება ბანდიტების შეტევა და ნახოთ რა იქნება მეგობრებო, უყუროთ ვიდეოს და ნახოთ რა მოხდება. ძალიან საკმაოდ მაგარი გამოვიდა და აქ როგორც ხედავთ უკვე დავიწყეთ ბანდიტების დასმა და მოდით მეგობრებო დავაყენოთ 1x-ზე. როგორც ხედავთ მოდის ჯაიანთი და ბანდიტი გადავა ჯაიანსე, ანუ დაარტყავს და ბანდიტი მიაყენებს დიმეიჯს ჯაიანს, ჯაიანტი შეაჩერებს რომ მაშინა თუ არ გადავიდეს ეს ბანდიტები King Tower-ზე და როგორც ხედავთ უკვე დავსვით ეს მეორე ბანდიტიც, აქ უკვე გამოვიყენეთ რა თქმა უნდა კლონს და უკვე 4 ბანდიტი გაგვიხდა. აქ ვეცდებით რომ უკვე გამოვიყენოთ ჩვენი ზაპი და ამოვა რა თქმა უნდა ბანდიტი, როგორც ხედავთ ასეც არის, დავსვათ აქ ბანდიტს და შემდეგში უკვე კლონი და უკვე გამოვიდა საკმაოდ ბევრი ბანდიტი. აქ ჯაიანტი უნდა დასვას, კი ასეც არის და დავაყენოთ 1.2x-ზე, ანუ 1.2x-ზე და როგორც ხედავთ არის საკმაოდ ბევრი ბანდიტი. აქ ჩვენ უკვე გავაურმაგეთ და კლონირება გავუკეთეთ და აქ დავსვი range spell-ი, შემეძლო კლონირება, მაგრამ range spell-ი დავსვი რომ უფრო ძალამის ცემოდა და ნახეთ მეგობრებო ეხა რა სიზავენ. It's crazy. ნახეთ მეგობრებო რა შვებიან. ძალიან მაგარია და ძალიან სანახაობრივი გამოვიდა დამერწმუნებით და იმედია დაალაიქეთ მეგობრებო და ავა 1000 ლაიქზე მალე. საკმაოდ კაი შეტევა გამოვიდა და ეხა პატარა ვიდეო რომ არ გამოვიდეს გავაკეთებთ 2-2-ზე შეტევას და ნახოთ X 2-2-ზე შეტევა როგორი გამოვა და იმედია მოიგებთ ამ შეტევასაც. საკმაოდ კაი შეტევა უნდა გამოვიდეს წესით, იმიტომ რომ 2-2-ზე არ გვიჭირ შეტევები, კარგად გამოგდის, ოღონდ თავარია მეგობრებო, თავარია კაი თანაგუნდელი შეხვდეს. სხვათაშორის აი რაღაც იეროგლიფები რო აწერიეთ ხო იცით აი სახელებად, ეგენი ძალიან მაგარ თამაშობენ ეს კორეაში, ჩინეთში და ასე შემდეგ, ძალიან მაგრები არიან Clash Royale-ში დამერწმუნებით. მოდით აქ დავსვათ Royal Ghost-ი, რომელიც არის ჩვენი ახალი ლეგენდარი კარდი და აქ კარგი იქნება თუ Fireball-ს Westrit or Witch-ს და Westrolot კიდეც და აქ იმედია ჩვენი თანაგუნდელი შეაჩერებს. აუ what the fuck, აქ ზაპია საჭირო და 4 ელიტ ბაბარიანი მოდის და იმედია შეაჩერებს. მშვენიერია ვოლკირიე დასვა, ზაპიც დაუსვა და წესით უნდა შეაჩეროს. კი ასეც არის, ბევრს ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ. მართალია ბევრი საკმაოდ კარგად დავაკლეს, მაგრამ თავარია რომ არ აგვიღეს ტაუერი და შევაჩერეთ ეს შეტევა. ამ შემთხვევაში ჩვენი შეტევა შეაჩერეს, იმიტომ რომ მინიონები რა თქმა უნდა ბოულერს მოკლავენ და აქ ელექტრო ვიზარდი იქნება საჭირო რა თქმა უნდა და რა საყვირველია. მშვენიერია ჯერჯერობით რა თქმა უნდა ცუდად მიდივართ, იმიტომ რომ ბევრი დავაკლეს ტაუერზე, მაგრამ ვეცდებით რომ ავიღოთ რა თქმა უნდა ტაუერი და მოიგოთ ეს შეტევა. ნახოთ რა იქნება და როგორ გამიტარდება სიტუაცია. დავალოთ თავისოთ ეს ჩვენი კოლექტორი გამოსვა აქ ნაითი. აქ რა თქმა უნდა შევაჩერებთ ნაითს, აქ მოდის ვიჩიც უკან გამოაყოლა და აქ ვოლკირიე დავსვათ და ფაიერბოლი იქნება კაიდია, შვენიერია, კაი ფაიერბოლი იყო დამერწუნებით და აქ იმედია ბოულერი მოკლავს, რა თქმა უნდა მოკლავს, აქ მოკლა ვიჩიც და მოკლა უკვე აქ მუშკეტერის და გადავდივარ შეტევაზე. აქ გვაქვს შანსი რომ დავაკლოთ. მშვენიერია Royal Ghost-ი მივიდა შეტევაში, უტყავს რაუნდინიერ დააკლო და აქ ჩვენი ეს რა ქვია დამავიწყდა საკმაოდ კაი ლეგენდარი, რომელიც უყარს ბერს Mega Knight-ი. კი Mega Knight-ი საკმაოდ მაგარი ლეგენდარია და ძლიერია. უბრალოდ ჭირდება შვილი ელექსირი და საკმაოდ ბევრია, მაგრამ შესაბამება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არის საკმაოდ ძლიერი დამერწმუნებით მეგობრებო. აქ ნახოთ რას ვიზავთ. როგორც ხედავთ ელექტრო ვიზარდმა ასე თუ ისე შეაჩერა და აქ გვაქვს ცალი ტაუერი აღებული და ცოტა გვაქვს დარჩენილი ჩვენს ცალ ტაუერზე, რაც ცუდია და მოდით აქ ინფერნო ტაუერი რომ შევაჩეროთ ეს ჩვენი ჰოგრაიდერი და რა თქმა უნდა ჰოგრაიდერი აქ ვეღარაფერს უღარიზავს.
და აქ მოდით დავსვათ ელექტრო ვიზარდი და ცუდად არის რა თქმა უნდა ჩვენი საქმე ბოულერი დასვა და აქ მოდით მე ვეგავრებო ვესროლოთ ფაიერბოლი და გონებს კაი ფაიერბოლი გამოვიდა კი მშვენიერია ძალიან კარგი ფაიერბოლი გამოვიდა და აქ როიალ გოსტი დავსვათ რომ მუშკეტერი მოკლას შენიერია ძალიან კარგი აქ გადავიდა ჩვენი მეგობარი შეტევაზე როიალ ჯაიანტით და არა მგონია ბევრი რამე დავაკლოს და ამ შემთხვევაში აგვიღებს სათაურს მეგობარიც იმიტომ რომ ინფერნო თაუერი აღარ მყავდა და ვიღარ მოახერხე ჩვენი ჰოგრაიდერის შეჩერება აქ ნახოთ რას ვიზავთ რა თქმა უნდა ეს შეტევა არ უნდა წავაგოთ ვეცადოთ რომ ფრემაინს დავამთავროთ იმიტომ რომ საკმაოდ ძლიერი მოწინააღმდეგე აღმოჩნდა და ამ შემთხვევაში ვიჩს რა თქმა უნდა მოკლავს ეს ვოლკირი იმედი არ დაარტყავს ვიჩ ასეც არის და მოკლეს კი მოკლავენ ხა ვიჩიც მოკლეს აქ მეორე მხრიდანაც ვიჩი უტევს მაგრამ ბევრს ვერაფერს ვერ იზავს და მოდით მეგობრებო აქ ფაიერბოლი ვესროლოთ და რა თქმა უნდა ინფერნო თაუერიც დავსვათ იმედია შევაჩერებთ ამ შეტევას აქ გადმოდიან შეტევაზე აქ ვოლკირიე დავსვათ და წესით ვერ აგვიღებენ იმიტომ რომ ელიზ ბარბარიანებიც დასვათ ჩვენმა მეგობარმა და არ ამგონია აქ აგვიღონ როიალ გოსტიც დავსვათ და მშვენიერი აქ მოიგერიეთ შეტევა აქ ზაპი ვიხმაროთ და საკმაოდ კარგად დავაკერით ჩვენს მოწინააღმდეგეს თაუერს და გადმოდის შეტევაზე ჩვენი ჰოგრაიდერი აქ ვიზარდები დავსვით ორი ვიზარდი და შანსი აღარ ქონდა უბრალოდ ჰოგრაიდერს რომ რაიმე დიმეიჯი მიაყენებინა ჩვენს თაუერზე და წესით ეს შეტევა უნდა დამთავრდეს ფრედ საკმაოდ დაზაბული შეტევა გამოვიდა კი ასეც იქნება აქ მოდით დავსვათ ვოლკირიე რომ ეს სკელეტონები შეაჩეროს და კი წესით ფრე უნდა იყოს როგორც ხედავთ საკმაოდ ბევრი დავაკერით აქ ფაიერბოლიც ვესროლოთ და ეს შეტევა დავამთავრეთ ფრედ საკმაოდ კაი შეტევა გამოვიდა დაზაბული შეტევა იყო იმედია დალაიქეთ ვიდეოს გამოიწერთ არხს დაბათ ქვენიცით მალე გამოვა შემდეგი ვიდეოს მეგობრებო იქნება ჩესტოფენინგზე და მომავალ შეხვედრამდე